გამარჯობა. ჩემო თბილის ქალაქო. სექტორი ვარ შენი, სამოქალაქო. გაუფუჭდა ამინდი. ვეღარ შველის დადრგუნული რაინდი. ნაცების ბოგინი ცხრაძელი გაგძელდა. ახლა როგორც იქნა წაშოვდა წაბნელდა. ბიზორო წავიდა მაგარი გავრეკი. ნახირი კი არა იმენა გავრეკი. მინისტრა დაგვინიშნეს ვიღაცა ნარმანია. რომ უპირდები სხვებზე ნარმანია. იმდენი ძალია ხადურმა კისელი, ვაფშე აღარ უჩას მხრებზემოთ კისერი, რო. მაგარი გავაზრდა. ემსახურება 700 მანქანა. ნათესავს ნიშნავენ იქანა, აქანა. ქალაქში ვერ გაივლი. ყველგან საცნობია. პატრუსაც უცვერ ეტყვი, მინისტრის ნაცნობია. ცუხელ ბიჭი შემეძინა. დადავარქვი ზურია. გიორგის ვარქვიობდი, მაგრამ მითხეს პომპეზურია. რესტორანზე უარი ვთქვი. ვიქეიფე ტყეში. ახლა ძალიან ცვეჩია ფართი ვიწრო წრეში. ჩემი ლუკმაპური ეს ჩემი ლექსია. არ ემატება ბებოს პენსია. ეკონომიკა თავზე დაგვენგრა. მე მგონი ვაფშე მაგარი დაგვენგრა. Politikuri vektori Ergesa titon migjitni Samo kalako sektori Azi veri prebishiko Egi piare metroši Šedbo loga čere bagat Samo kalako sektoši ჯგუფი სამოქალაქო სექტორი, მადლობა.